Opozicijის ნაწილი ევროპული რეკომენდაციების შესრულებას ისევ აფერხებს მიზეზად ამჯერად ვენეციის კომისიას იყენებენ, რომლის დასკვნაც მათ ტრადიციულად სხვაგვარად წაიკითხეს. ქართული ოცნება მიიჩნევს, რომ დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტზე პასუხმა რადიკალების აჟიოტაჟი უნდა დაასრულოს მეორე მხარეს კი ფინალის ნაცვლად ახალი კამპანიის სტარტი ჩანს. სოფო ბერძის სიუჟეტი. დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტი მესამე მოსმენიდან მეორეზე მომავალ კვირას დაბრუნდება იმისთვის, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციების შესაბამისად დოკუმენტი შინაარსობრივად დაზუსტდეს. ევროპელი ექსპერტები მხარს უჭერენ სურვილს, რომ საზოგადოებრივ ცხოვრებაზე ოლიგარქების გავლენა აღმოიფხვრას ან შემცირდეს და თბილის რეკომენდაციებს უგზავნიან. მოხდეს შემდგომი დაზუსტება და გამიჯუნა სხვადასხვა კრიტერიუმის დასაშვებობის, როგორიცაა პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართულობა და მასმედიაზე მნიშვნელოვანი გავლენის მოხდენა, რათა ეს კრიტერიუმები პოტენციურად არ გავრცელდეს ადამიანთა დიდ დიაპაზონზე. პოტენციურად ოლიგარქად განსაზღვრული პირებისა და მათი წარმომადგენლებისთვის უფრო გრძელი პროცედურული ვადების მიცემა, რათა უზრუნველყონ შემდგომი ახსნა განმარტებები. სრულიად კრძალვის გაუქმება ოლიგარქებად განსაზღვრული პირებისთვის პოლიტიკური პარტიების საარჩევნო კამპანიებისა და პოლიტიკური მოთხოვნებით აქციებისა და დემონსტრაციების დაფინანსებაზე. შესაძლოა ამის ჩანაცვლება შემოწირულობების უფრო დაბალი ლიმიტით. ამ საკითხებზე ჩვენს ჰქონდა თავის დროზე საუბარი, მაგალითად გასაჩივრების უფლების საკითხი, ზოგიერთი ტერმინოლოგიის უფრო დეტალიზება. თუმცა ქართულმა ოცნება მუსაფუძლო ბრალდებებისთვის თავის არიდების მიზნით უკრაინულ კანონში არსებული ჩანაწერები უცვლელად დატოვა და ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს დაელოდა. პირველი კანონმდებელი გვეუბნება, რომ რჩევებს შორის არ არის არაფერი ისეთი, რაზეც მართულ პარტიას აქამდე არ უფიქრია. თემაში ვთქვით, რომ ვინაიდან არ გვინდა რომ იყოს რაიმე ეჭვირო თითქოს ვცდილობთ მორგებას კანონისა, უკრაინულ კანონისა საქართველოზე, გვინდოდა რომ ყოფილიყო სიტყვასიტყვით გადმოტანილი ეს მთლიანად ის ტექსტი და შემდეგ ვენეციის კომისიას ემჟელა ამასთან დაკავშირებით. ვენეციის კომისია დაადასტურა, რომ ასეთი კანონის მიღება გარკვეული გაუმჯობესებით შესაძლებელია. ოპოზიცია ტრადიციულ ფორმაშია. ხელისუფლების ოპონენტები ამტკიცებენ, რომ ვენეციის კომისიის ანგარიში უარყოფითია და რომ ორგანიზაცია უკრაინული კანონპროექტის იდენტურ ქართულ მოდელში ადამიანის უფლებათა დარღვევის საფრთხეს ხედავს. დამატებით, ოპოზიციური პარტიები ამბობენ, რომ ვენეციის კომისია პრობლემის გადაჭრას სისტემურ რეფორმებში ხედავს. ადამიანის უფლებებს ეწინააღმდეგება ეს კანონი, ახდენს სტიგმატიზაციას და განპირობნება შეიძლება მოხდეს მათ შორის რეპრესიული ინსტიტუტების მიერ იმ ადამიანების, რომელიც შეიძლება მოყვეს ამ კანონმდებლობაში. უკრაინაში არის სხვა რეალობა და ეს თქვა ვენეციის კომისიის დასკვნამ და საქართველოში არის სხვა რეალობა. სასამართლოს რეფორმას თუ არ ატარებ და ისე იღება ამ კანონს, ეს კანონი გადაიქცევა ჩვეულებრივ კიდევ ერთ დამატებით ბერკეტად, რომ ძალოფლებაში ვინც არის, იმან დაჩაგროს, ვინც არ არის ძალოფლებაში ის. პრობლემა ამ კანონის მიღებით ვერ იქნება გადაჭრილი. შესაბამისად, თუ კი რეკომენდაციაში წერია, რომ დეოლიგარქიზაციის საკითხი მოსაგვარებელია ამ ქვეყანაში, ეს იმას ნიშნავს, რომ მხოლოდ კანონის მიღებით ეს პრობლემა ვერ ჩაითვლება მოგვარებულად. ქართული ოცნებისთვის ვენეციის კომისიამ ოპოზიციის აჟიოტაჟს წერტილი დაუსვა, მათ შორის მოთხოვნასაც, რომ კანონი მხოლოდ ერთ ადამიანზე გავრცელებულიყო. მართველი პარტიის პოლიტიკურ ლიდერებს არ უკვირთ, რომ ოპონენტები ვენეციის კომისიის დასკვნას უარყოფით კონტექსტში კითხულობენ, რადგან ქართული ოცნება ხედავს, რომ ოპოზიციის მიზანია ბრიუსელის დავალება შეუსრულებელი დარჩეს. აქამდე მათი ასე ვთქვათ ქცევა სულად მიმართული იყო 12 პუნქტის შესრულების ჩაშლისკენ. ასეთ სწორედ ეხლაც ეს არის, რომ ჩაშალონ ამ პუნქტების შესრულება, ამიტომ აქ ახალი არაფერი არ არის. ვენეციის კომისიამ თქვა, რომ უკრაინული კანონი, რომელიც თავის დროზე მოწონებული იყო ევროკომისიის მაღალი თანამდებობის პირების მიერ, შეიცავს სერიოზულ ხარვეზებს და ამ ხარვეზებზე იმჯელეთო. ჩვენ ახლა ვიმჯელოთ ამ ხარვეზებზე. ახსოვთ თქვენ გამონათქვამები, რომ ბიძინა ივანიშვილს უნდა შეეხოს მხოლოდ აქ სხვა ოლიგარქი არ მოიაზრება, არავით არის სისტემური მიდგომა და ასე შემდგომ. ამასაც წერტილი დაუსვა ვენეციის კომისიამ, როდესაც თქვა, რომ ეს კანონი ამ ფორმით სავსებით შესაძლებელია რომ მიღებული იქნეს, კონკრეტული პროცედურები და საკითხები მიზანშეწონილია რომ დაზუსტდეს. დეოლიგარქიზაციის შესახებ ორი მოსმენით მიღებული კანონპროექტი პარლამენტმა ვენეციის კომისიასთან ერთად ეუთო ოდირსაც გადაუგზავნა. საპარლამენტო სამუშაო ჯგუფების საკითხზე მსჯელობას მათგან დასკვნის მიღების შემდეგ განაახლებენ. კიდევ ერთი კანონპროექტი, რომლის თაობაზეც პარლამენტმა ვენეციის კომისიის აზრით დაინტერესდა, საერთო სასამართლოების შესახებ კანონში ცვლილებებს ეხება. ამ შემთხვევაში როგორია უკვე დასკვნა და რეკომენდაციები?
Levan, certo să samartlo bise să cheb canon și dagă gmulțlo beptan dacă uși rebit venții comisia zraime mnișnălovani și nișnara, stumța recomandație bistros, comisia da obrunda matmier acam de gață mulțua recomandație, stromelic dacă uși rebuliaris, justiții sumahle sapciostan, da comisiam esachetri, eurocomisii recomandație bistril și ganihlade sau bariaris, imista obazerom, saceruaris, justiții sumahle sapcios, reformireba corporativismis ahmosaprolat, Gasas Melia Kistrom, Storedam recomandatie Bistros, Vencis Comisis Taskunasic Ariarom, Comisia Aram Bobs, Tavad Verit Kistrom, Corporativismi Arsebobs, Saubaria Imazerom, Esakit Himat Holot Smeniat. Vencis Comisia Psheheda, proces plianat Eurocomisis, recomandatie Chilshi, Sadat Irtet, punctat Nahsene Biaris, Justiții Sapcios, Reformile Bisakit Hi. Da, sau brops, egrețo de bol corporativism, sacetă. Tumțam, veți zice comisia, hazgas mi-a gănișină, s-o istau, vera da stureps, rom corporativism, rogorț canuțo, arse bops, s-a samat oșeni justiției sapcea și tumța, ase sau abo beina. Sam suharut, politicul, partie, zogierti, da, zogierti, ala sam tor organizație, bolot să lebi, dacă au bolii, un stigmis, șecmis, da, iali, revis mi-a bevit, mačui, s-a samat o sistemistuis. Როგორც საერთო სასამართლოების შესახებ კანონში დაგეგმილებთან და ასევე დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით პარლამენტი მუშაობას განახლებს მას შემდეგ, რაც ასევე შეფასების ანგარიშები იქნება უკვე ეუთო ოდირის მხრიდანაც.